დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ ზემოქეთს ახალი საჯარო სკოლა ექნება. სამშენებლო სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. საკლასო ოთახების პარალელურად ეწყობა საბუნების მეტყველო და კომპიუტერული ლაბორატორიები, სპორტული და სააქტო დარბაზები. ინფრასტრუქტურა იქნება სრულშესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან და ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. საქართველოს მთავრობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტს სასკოლო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება წარმოადგენს. განათლების სამინისტროს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის სასკოლო ინფრასტრუქტურის განვითარება. შესაბამისად, დღეს ვიმყოფებოდით მშენებარე სკოლებში, რომელიც გეგმა გრაფიკით მიმდინარეობს. სულ მალე ჩვენს მოსწავლეებს ექნებათ საშუალება სრულიად უახლეს და საერთაშორისო სტანდარტებთან მორგებულ შენობაში გააგრძელონ სწავლება. სამინისტრო სამომავლოდ გააგრძელებს ამ მიმართულებით მუშაობას. სწორედ ჩვენი ხელისუფლების განათლების სამინისტროს სწორი მიდგომა იმაში მდგომარეობს, რომ ახალი ინფრასტრუქტურა და ახალი სკოლები არა მხოლოდ დედაქალაქში ან მუნიციპალურ ცენტრებში შენდება, არამედ ცენტრიდან და დედაქალაქიდან საკმაოდ მოშორებულ სოფლებში, საზღვრისპირა სოფლებში. მიხარია, რომ დასრულების შემდეგ 800 ბავშვამდე იქნება ბედნიერი და ექნება საშუალება, რომ თანამედროვე გარემოში მიიღონ განათლება. მადლობას ვუხდით განათლების სამინისტროს იმისთვის, რომ ჩვენ მოსწავლეები შეძლებენ თანამედროვე სტანდარტებით და თანამედროვე ტექნოლოგიებით აშენებულ და დამშვენებულ ამას სკოლაში ისწავლიან ჩვენი შემდეგი თაობები.